საერთაშორის გამჭვირვალობა საქართველოში მორიგ დარღვევაზე ამახვილებს ყურადღებას. ანატლიაში ერთწოდებულ ტრენინგებზე სტუდენტთა მორიგი ნაკადი ჩაიყვანეს. ისინი ამ დღეებში პრეზიდენტთან შესახვედრად ემზადებიან. სტუდენტები არ უარყოფენ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ანატლიაში ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის ინიციატივით და გამგეობის დაფინანსებით ისვენებენ. პოლიტიზირებული ბანაკები საქართველოში ნახეთ მეცხრე არხის ექსკლუზიური რეპორტაჟი ანატლიიდან. კენაიმ ფულს ვინ გიფტით სასტუმროში? თვითონ რაიონი გუფინანსებს. ბაკა ჯიქია იმ სტუდენტთა სიაში მოხვდა, რომლებიც ანაკლიაში ტრენინგებზე ჩაიყვანეს. მართალია, არ იცის ტრენინგი რა თემაზე უნდა ჩაუტარდეს, თუმცა იცის, რომ ანაკლიაში ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის ინიციატივითა და გამგეობის დაფინანსებით იმყოფება. გავრცელებული ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ანაკლიაში ჩასულ სტუდენტებს არაოფიციალურად პრეზიდენტი ხვდება, თავად ტრენინგის მონაწილეებიც ადასტურებენ. ტრენინგებს გვიტარებენ, როგორც ვიცით. პრეზიდენტ ჩაბდით უკვე? ჯერ არა. დღეს ჩამოვედით. ისე დღეს ელოდე, ხო? დღეს არა. აბა. ალბათ ხვალან ზეგ. სტუდენტების ჯგუფის ლიდერმა მეცხრე არხის კითხვებზე პასუხის გაცემა არის სურვა. რამდენი ძება თქვენი ყובה და ხარჯები სასტუმროში? დღეს ჩამოვარდით ინტერვიუ, ძალიან გთხოვთ ახლა რა, ხერხ მდგომარეობაში მაგი. პრეზიდენტი! დავითი! პრეზიდენტი! ეს არის კადრები სალომე ჯაშის დოკუმენტური ფილმიდან ლიდერი ყოველთვის მართალია, რომელიც რეჟისორმა პრეზიდენტის ინიციატივით დაარსებულ პატრიოტთა ბანაკებზე 3 წლის წინ გადაიღო. პატრიოტის სიტყვა არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ არასამთავრობო ორგანიზაციის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს განცხადებით, ახალგაზრდების პოლიტიზირება ხელისუფლებას სწორედ ამ ბანაკებში დაიწყო. მათი განმარტებით ანაკლიაში სტუდენტები ნაციონალური მოძრაობის ლიდერებთან შესახვედრად ჩაყავთ. ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ ისინი შეხვდნენ, ეს სტუდენტები შეხვდნენ საქართველოს პრეზიდენტსაც. საქართველოს პრეზიდენტი ამ შეხვედრაზე საუბრობდა იმაზე, თუ რა საფრთხეები აქვს ქვეყანას და რა საფრთხეები შეიძლება შეექმნას ქვეყანას მას შემდეგ, რაც ნაციონალური მოძრაობა არ იქნება ხელისუფლებაში. ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა მოუწოდებს სახელმწიფო აუდიტის სამსახურს გამოიკვლიოს ჩატარებული ახალგაზრდული ღონისძიებების მიმდინარეობა, მიზნები და დაფინანსების წყაროები.